აღნიშნო აქვე ის, რომ შეიარაღებულ ძალებს ჭირდება ჯარისკაცი და არ იცით გადარჩეული. ომის მოვლენების დროს და ვარ ქართველი ჯარისკაცი, აი მაგაზეც გეტყვით. ამ ღონისძიებაზე მოწვეული ვიყავი როგორც სტუმრის სტატუსით, შევხვდი ახალგაზრდებს და ჩვენ შორის წარიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში გავცვალეთ ინფორმაცია და ვფიქრობ, აღნიშნული შეხვედრა არის კარგი, ემსახურება კარგ საქმეს და რაც მეტი იქნება, უფრო კარგი იქნება იმისათვის, რომ მომავალ თაობას წარმოდგენა ქონდეს ქართველ ჯარისკაცის შესახებ, წარმოდგენა ქონდეს იმაზე, თუ რას აკეთებს საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ქართველი ჯარისკაცი. დღეს ამერიკის კუთხეში, საერთო ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ტარდება ამერიკის საელჩოს ეგიდით და თავდაცვის სამინისტროს ეგიდით შეხვედრა სკოლის მოსწავლეებთან, უფროსკლასელებთან, სტუდენტებთან, როგორც ვაჟებთან, ისე გოგონებთან და ხვდება კაპიტანი რომან აბაშიძე, რომელიც არის 2008 წლის ომის მონაწილე.